გამარჯობა, მე ნათია ვარ და დღეს ამ ვიდეოში მომიდა რომ ჩვენ ერთად ვისწავლოთ ინგლისურ ენაზე საუბრისას ყველაზე ხშირად გამოყენებადი ზეცართავის სახელები. გახსოვთ რა არის ზეცართავის სახელი? ზეცართავის სახელი არის ისეთი სიტყვა, რომელიც პასუხობს კითხვაზე როგორი. მაგალითად, როგორი მაღალი. Ანუ სიტყვა მაღალი არის ზეცართავის სახელი. როგორი დაბალი. სიტყვა დაბალი არის ზეცართავის სახელი. კარგი, ცუდი, გემრიელი, სველი, უშნო. Ყველა ეს სიტყვა პასუხობს კითხვაზე როგორი, აქედან გამომდინარე ეს სიტყვები არის ზეცართავის სახელი. Და ინგლისურ ენაზე საუბრისას ყველაზე ხშირად გამოყენებადი პირველი ზეცართავის სახელი არის სიტყვა good, ანუ კარგი. მაგალითად, the weather is good today. დღეს კარგი ამინდია. The pizza is good. Pizza არის კარგი. Doing sport is good for our health. Სპორტით დაკავება, სპორტით ვარჯიში არის კარგი ჩვენი ჯანმრთელობისთვის. I'm feeling good. Ta-ra-ra-ra-ra. Და შემდეგი არის ახალი, ანუ new. Მაგალითად, this is my new t-shirt. ეს არის ჩემი ახალი მაისური. Do you have a new haircut? Ახალი ვარცხნილობა გაქვს? New, ახალი. Და შემდეგი ზეცართავის სახელი არის first, ანუ პირველი. მაგალითად, the first country I visited was France. პირველი ქვეყანა, რომელსაც მე ვესტუმრე, იყო საფრანგეთი. And I am writing my first book. მე ვწერ ჩემს პირველ წიგნს. წიგნს. The last. შემდეგი ზეცართავის სახელი არის last, ანუ ბოლო. მაგალითად, this is my last video. ეს არის ჩემი ბოლო ვიდეო. ხუმრობ, no. This is not my last video. ეს არ არის ჩემი ბოლო ვიდეო. აი მე თვაში რაღაც ჩამივარდა. და შემდეგი, long, ანუ გრძელი. მაგალითად, this song is really long. ეს სიმღერა გრძელია. I love long dresses. მე მიყვარს გრძელი კაბები. და შემდეგი ზეცართავის სახელი არის great. Great ნიშნავს დიდებულს, შესანიშნავს, ძალიან კარგს, ძალიან მაგარს და ყველაფერზე შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. თუ კი რამე მოგწონთ, თუ კი რამე ახალ ამბავს გაიგებთ, მაგალითად, they are getting married. ქორწინდებიან. Great, შესანიშნავია. Eating is great. ჭამა არის ძალიან მაგარი, შესანიშნავ. შემდეგი სიტყვა არის little, პატარა, ან როგორც ამერიკელები იტყოდნენ little. მაგალითად, when I was a little girl, I loved playing the piano. როცა ვიყავი პატარა, გოგო მიყვარდა პიანინოზე დაკვრა. Little and little, პატარა. Და შემდეგი ზეცართავის სახელი არის near, ახლო. მაგალითად, I live near to my school. მე ვცხოვრობ ჩემს სკოლასთან ახლო. We live near to each other. ჩვენ ვცხოვრობთ ერთმანეთთან ახლო. Near, ახლო. შემდეგი სიტყვა არის big, დიდი. Big გამოიყენება ყველაფერზე, რაც არის დიდი, ზომაში. ისედაც დიდი, მოკლედ, რაც დიდია. მაგალითად, that's a big problem. ეს დიდი პრობლემაა. I love big dresses. მე მიყვარს დიდი კაბები. I would like to eat two big sandwiches. მინდა რომ შევჭამო ორი დიდი სენდვიჩი. Და შემდეგი სიტყვა არის other, რომელიც ქართულად ითარგმნება ხანდახან როგორც სხვა, როგორც მეორე, როგორც ერთი. მაგალითად, my other friend is a cook. ჩემი მეორე მეგობარი, ან ჩემი ერთი მეგობარი, ან ჩემი სხვა მეგობარი არის მზარეული. And my other friend is a dancer. ჩემი მეორე მეგობარი არის მოცეკვავე. What's the other crazy things you have ever done? და სხვა რასები გაკეთებია შენს ცხოვრებაში? Other, სხვა. Old. Old ნიშნავს ძველს, მოხუც და გამოიყენება ყველაფერზე, რაც არის ძველი, მოძველებული და ადამიანებთან, როდესაც გვხვდება old, ის ითარგმნება როგორც მოხუცი, ხანდაზმული, ხანში შესული. მაგალითად, my grandma is old. ჩემი ბები არის ხანში შესული, ჩემი ბები არის მოხუცი. Oh, this man is really old. ეს კაცი არის ხანში შესული, მოხუცი. I like old movies. მე მიყვარს ძველი წიგნები, ძველი ფილმები. Old, ძველი, მოხუცი, ხანში შესული. და შემდეგი, ეს არის right. Right შეიძლება ნიშნავდეს მართალს, სწორეს, ან მარჯვენას. მაგალითად, on the right არის მარჯვნივ. And you are right ნიშნავს შენ ხარ მართალი.
That's right. Martalia, namdulat asea. That's not right. Shegutzlia vtkvat, rodesats raime araris samartliani, araris martali, usamartloba. That's not right. Araris martali. Right. Martali da marjuena. Da shemdegi. Hi. Magali. Ogon taimaxsuret rom hi magali gamoiqeneba mkholot da mkholot usulo sagnebze, usulo shenobebze. Anu sitqa hi magali adamianebze ar gamoiqeneba. Magalitad I like high buildings. Me miqvars magali shenobebi. Hi magali. Da ai uqe adamianebze tu gvinda rom vtkvat magali unda vtkvat tall. Magalitad My friend is tall. Chemi megobari aris magali. Anu adamianebze rodesats vambobt rom is aris magali, unda gamoviqanot tall, kholo rodesats vambobt shenobebze, an raime sva usuloze rom ragats aris magali, unda vtkvat hi. Anu rogorts aseti sitqva hi, simaglesan mimartebashi adamianebtan ar gamoiqaneba. Da shemdegi zesertavi sakheli aris different. Different kartulad nishnavs svadasvas, ganskhovebuls, svadasvanairs. Magalitad I like different kinds of books. Me miqvars svadasvanairi tsignebi. Having different friends is very beneficial. Khelsaqrelia ganskhovebuli megobrebis qola. An magalitad that's a very different approach. Es aris zalyan ganskhovebuli mitgoma. Moqlet. Different, svadasva, ganskhovebuli, svadasvanairi ganskhovebuli. Da shemdegi zetsertavis sakheli aris small patara small patara gamoiqeneba rodesats saubari gvaqs zomebze magalitad this jacket is small for you es jaketi aris patara shentvis da shemdegi aris large didi romelis asave zomebze gamoiqeneba da large kho tansatsmelebze gamoiqeneba zalyan khshirat da albat dakurebuli khart rom tansatsmelebs atseria esi rats nishnavs small anu zomit patarao da eli anu large anu zomashi didi magalitad magram large tan ertad aseve bigi cheguzlia rom gamoviqonot khandakhan rogorc zomashi didi this jacket is large for you es jaketi aris didi chentvis and this jacket is big for you es es stori ikneba orive storia moqlet large da big orive aris didi the largest animal I've ever seen is an elephant ყველაზე დიდი ცხოველი რაც კი მინახავს არის სპილო large დიდი small პატარა და large ქართულად ასევე შეგიძლიათ როგორც გადათარგმნოთ როგორც უზარმაზარი ანუ ძალიან დიდი და შემდეგი ზეცერთავის სახელები ეს არის easy ადვილი და difficult ძნელი მაგალითად English language is easy to learn ინგლისური ენა არის სასწავლად ადვილი but მაგრამ French language is difficult to learn. Frankuli aris tsneli. Easy, adveli, difficult, tsneli. Da shemdegi sitqva aris young, akhalgasta. I am a young and beautiful woman. Me var akhalgasta da lamazi khali. Young, akhalgasta. Marjuna tvali mitamashebs esegi. Arakrit archerdeba. Da shemdegi aris important, mishnalovani magalitad. Learning languages is important. Enebis stavla aris mishnelovani. Marjuna tvalis tamashi, ramitsisaba. Vinme mitkhart. As tamashobsu. Da shemdegi aris interesting. Saintereso. This book is so interesting. Es tsigni aris iseti saintereso. This person is so interesting. Es adamiania iseti saintereso. You should be interesting. Shen unda iqos intereso. Da shemdegi aris bad. Tsudi. Da bad unda gamoiqanot qualoperze rat tsudia da ar mogtson. Magalitad this book is bad. Es tsigni aris tsudi. I don't like bad movies. Ar mogtson tsudi filmebi. Bad, tsudi. Da shemdegi aris boring. Mosatsqani. Mosatsqani. Come on, you are so boring. კარგი რა არა მოსაწყენი ვინმე ხარ. Boring, მოსაწყენი. სულ ეს იყო მეგობრებო დღეისათვის. ყველაზე ხშირად გამოყენებადი 25 ზეცერთავის სახელი ინგლისურ ენაზე. ჩვენ შევხვდებით სხვა ვიდეოებში. ნახვამდის. ყველას წარმატებები. კარგად.